გესალმებით, მადლობა. გესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ მონაწილეობ გადაცემაში. Საინტერესოა, ჩვენ ლაპარაკობდით დღეს გადაცემაში ქართული ოცნების შეცვლილ რიტორიკაზე, ილუზიის შექმნის მცდელობაზე, რომ ის უფრო მეტად პროევროპულია, ვიდრე რეალურად პროევროპული პარტიები, როგორ ურთულებს ეს ამოცანას ოპოზიციას. Ვფიქრობ, ძალიან ლოგიკურია ესეთი სტრატეგიის ცვლილება ქართული ოცნების მიერ. Ეს მოსალოდნელიც იყო, ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ეს კანდიდატის სტატუსის პრეისტორია რო გავიხსენოთ და მე ვფიქრობ, რომ აი ამ პროპაგანდისტულ ხაზში ქართულ ოცნებას ექნება წარმატება და ჯობია, რომ ჩვენ ეს თავიდანვე გავითავისოთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში კიდევ უფრო მეტი შეცდომა არ დაუშვას ოპოზიციურმა სპექტმა, ვიდრე ეს დაუშვა ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში. Კი, ამიტომ ბუნებრივია, რომ ქართული ოცნება ამას იტყვის. Da, am să aș logicuri să puțuieni. Cine mărdor rizcuie bine, dar mulțumulă bine biroșeva pasot. Cartul ăsta ne-am șeuzi la tcuma asfro, șehedet geopoliticul situația, scolgana reuloba, cine șevi n-ar ciune, cine tam șuidoba, economicul ăsta, stabiluroba, da, ez gatrui likne bara, cartul ăsta ne-am spart în cerb, ziaram neutralul ramom cebel, za neutralul ramom cebel șitski, i tam mai șeps carcul roses propaganda, radgana ceileba, virat sam tcuma asta, beuri itquis, sau araudot, tu opoziția stora dar moi ceva, rom, ki mesen jarmom cons, მაგრამ რაღაც ღირებულ ალტერნატივასაც ვერ ხედავ, დემოკრატიულ ალტერნატივას აკეთაფლანგზე და პლუს ამას რომ შეიძლება ეს არის პოლიტიკა, შეიძლება მე მაქვს რაღაც იდეალისტური მიდგომა პოლიტიკის მიმართ, რომ აი ყველაფერი ან თეთრი უნდა იყოს ან შავი, მაგრამ სავარაუდოდ შეიძლება საჭიროა რაღაც სტრატეგიული ხედვები, რასაც ივანიშვილი აკეთებს, ეხა იქ არც ტაფა დაწვა და არც მწვადი თუ შამფური. ალბათ რა თქმა უნდა ოპოზიცია უკვე ამ მოცემულობაში წამგებიან მდგომარეობაში აღმოჩნდა და რუსო რუსოს ძახილი, როგორც დღეს ყველა ბრუნვაში გვითხრა ერთ-ერთმა დეპუტატმა, მართლა უკვე ბოდიში, მაგრამ მამკა მდინარაძის სიტყვებით თუ იტყვი, გოიმობაა. ანუ ეს ოპოზიციას უკვე სუსტად წარმოადგენს, უფრო მეტია საჭირო. გოიმობა არ არის, ანუ კანდიდატის სტატუსის რეკომენდაციით ქართული ოცნების პოლიტიკური არსი ხო არ შეცვლილა, არა, ის იგივე დარჩა. Უბრალოდ ის ამოცანა ძალიან გართულდა, ქართული ოცნების ჩანაცვლება მხოლოდ რუსოს ძახილით და თქვენ თუ შეხედავთ ევროპული საქართველოს გარდა თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიას, მათი მთავარი გზავნილი არის, რომ ესენი არიან რუსები და 2024 წელს არის რეფერენდუმი რუსეთი თუ დასავლეთი. ხო და აი ოპოზიცია მაშინ არც უნდა შემოიტანოს ახლა იმისთვის, რომ მარტო რუსო ძახილი არ იყოს. ოპოზიციამ პირველ რიგში, საერთოდ ოპოზიციას აქვს ნდობის პრობლემა. როგორ უნდა დაიბრუნოს ნდობა, ამაზე უნდა დაფიქრდნენ ოპოზიციური პარტიები. Და იმისათვის, რომ ნდობა დაიბრუნოს საზოგადოებაში, პირველ რიგში უნდა აღიარონ საკუთარი შეცდომები. Თუ საკუთარ შეცდომებს აღიარებენ, რომ არასწორი სტრატეგია ქონდეთ, ნუ არ გაითვალისწინეს მხოლოდ თქვა რუსე ილაპარაკეს და საკუთარი შინაარსი არ გააცნეს ადამიანებს, მაშინ შეუძლებელია მათ ვინმე დაუჯეროს. Ანუ რატო უნდა დაუჯეროს საზოგადოება ესეთ ოპოზიციას, რომელიც ამბობს, რომ ყველაფერი სწორად გავაკეთე, გავთვალე და დღესაც გავაგრძელებ მხოლოდ რუსოზე ლაპარაკს და 2024 წელს უნდა რაღაცა მოხდება. Მაგრამ თქვენ ხომ არ ხართ ასეთი ოპოზიცია? თქვენ ხომ უნდა იმას აკეთებთ, რაც ახლა თქვენ აღწერთ? Უბრალოდ იმას ვაკეთებთ, რაც აღწერე და ეს რატომ არ ჩანს თქვენი მხარდაჭერების ზრდაში ბოლო კლავები? ხო, ეს სწორი ტაქტიკაა. Ეს არის სწორი ტაქტიკა, მაგრამ ეს არის პროცესი. ანუ პროცესი არის დამოკიდებული ყოველთვის, როგორ შევძლებ მე რაღაც მულტიპლიკატორების ჩაშენებას ამ სისტემაში, რომელსაც ვქმნით ეხ ევროპული საქართველო, რომ სწრაფი გავრცელების საშუალება მქონდეს. ან მარტო გურამა კი არ გაიგოს ის, რაზე ჩვენ ვსაუბრობ, გაიგოს თქვათ გურამის სოციუმში კიდევ სხვა ადამიანებმა. Ეს პრობლემა გვაქვს დღესდღეობით ჩვენ. რატომ გაქვთ ამ პრობლემა? თქვენ ხშირად ხართ ეთერებში, მათ შორის ჩვენ ტელევიზიაში გაქვთ სოციალური პლატფორმები, რომელსაც აქტიურად იყენებთ. მნიშვნელობა აქვს, რატო ვარ ეთერში? ანუ რა თემის ირგვლივ ვარ ეთერში? თუ მე ვარ კომენტატორად ეთერში, რომ შევაფასო ქართული ოცნების ქმედება, ნაციონალ მოძრაობის ქმედება, ეს გამომაჩენს უბრალოდ ეთერში, მაგრამ მე ვერ ვსაუბრობ ჩემ შინაარსზე. მე როდესაც მომეცემა ჩემ შინაარსზე საუბრის საშუალება, ეს არის ჩემთვის საუკეთესო როლი გამოჩენის ეთერში. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. პროექტზეც ამ შინაარსზე ქონდა ბევრჯერ და ვცლად ამ პროექტზე საუბრი. აქვე ვკითხავთ დინამიკა რას აჩვენებს და აი როგორ უნდა მოხდეს ამ მრჩევლის გაზრდა? თქვენ უნდა წაიკითხა კონცეფცია, ერთგვარად ხომ, ევროპული საქართველოსი, რომ ჩვენი პოლიტიკური თითეული პარტიის პოლიტიკური წონა უნდა გაიზარდოს და შემდეგ ვილაპარაკოთ ჯამზე. აი ამ 100.000-მდე როგორ უნდა მიხვიდეთ? ეს რა ფაქტორებზე არის დამოკიდებული? პირობით 100.000 ამ მრჩევლამდე. ჩვენ ბარიერის გადალახვა, ხედვა როგორც გვაქვს ჩამოყალიბებული
გამოცხადებული პარტიაში, იქ აქვს თითეული ნაბიჯიარი გაწერილი. Ანუ უკვე შეიძლება გაწერილი პირობიდან მართლა არ წერია, რომ 2024 წლის ივლისში ამას გავაკეთებთ და ზუსტად რაღაცა გვეცოდნენ, მაგრამ ამ ხედვა ყველა უკვე გააზრებული გვაქვს და ვიცით როგორ უნდა გაკეთდეს. Ანუ შინაარსი რომ შემოვიტანეთ, შინაარსით ვცდილობთ გავიდეთ ამ მრჩევლზე, რომელიც იზიარებს ჩვენ პოლიტიკურ ღირებულებებს და ფასეულობებს. Რადგანაც არ მაქვს იმის საშუალება, რომ ვთქვათ, დავიქირავო ათობით ათასი კოორდინატორი არჩევნების დღეს და ეს თემები არის მაგალითად ბუჩამდე იყო აფხაზეთი. Ყველაზე ჩემი გადასახედიდან ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელიც არის წყალგამყოფი დემოკრატიულ ალტერნატივას და ქართულ ოცნებას შორის, რადგან გენოციდის აღიარების თემა, რადგანაც ეს თემა აჩვენებს არამხოლოდ გენოციდის მასშტაბს და იმას თუ რა არის საქართველოს სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი, რომ ეს ადეკვატურად შეფასდეს. Ეს გასაგებია კიდევ რა თემებთან აი. Კიდევ არის მაგალითად რატოა ქართველი ევროპელი? Ჩვენ ხო საუბრობთ სულ და რაზეც მაგალითად საზოგადოებაში დიდი დისკუსია არის უსარყოფელო, ჩვენ ვამბობთ აფარეტულად, რომ ევროპა ეს არის ჩვენი ცივილიზაცია. Ჩვენ უხსნით და ვაჩვენებთ ჩვენ მხარდაჭერებს და პოტენციალ მხარდამჭერებს, თუ რატომ არის საქართველო ევროპა. Საიდან წამოვიდა ეს იდეა, რომ ჩვენ რაღაცა მარტო კი არ უნდა მივიღოთ, ჩვენ ამ დასავლური ცივილიზაციის ნაწილი ვიყავით, მთელი ქართული იდენტობა ამაზე არის დაფუძნებული და აი ამას ვაჩვენებთ აი ამ პროექტში. იმიტომ ადამიანმა გაიგოს, რომ ეს არ არის რაღაც ტრაფარეტული, რომ მე მინდა დასავლეთში მინდა კეთილდღეობა და რაღაცები. Არ, ეს შენი ორგანული ნაწილია და ადამიანი ბუნებრივად იბძვის, როცა გაიაზრებს, რომ ეს მისი ორგანული ნაწილია. დიახ, თავისი ბუნებრივი ინტერესი ექნება და შემდეგ ესეთი ადამიანი, რომელიც აი ამ პროექტს გაიგებს, ხო, ის არ იბძოლებს, იმიტომ რომ თენგო კერთაძეს რაღაც უნდა დაეხმაროს. Ეგ არ მჭირდება, ის გააკეთებს ამას თავისთვის, მიხვდება, რომ ეს მისია და მისთვის არის უკეთესი. Იგივე გვაქვს მაგალითად უსაფრთხოების კონცეფციაზე, თავდაცვის კონცეფციაზე, რომელიც გაკეთების დროს არის. ანუ დინამიკაში ჩანს ძალიან კარგი ტენდენცია, რომელიც მართლა გვახარებს და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დღეს 2023 წლის ნოემბერში, მაშინ როცა რეიტინგებში შეიძლება ეს არ ჩანს, კონდეს ძალიან პოზიტიური მოლოდინი, რომ ჩვენი მზარდი რეიტინგი ამ დინამიკაში 2024 წლის გაზაფხულში უკვე გამოჩნდება. როგორც კი ეს გამოჩნდება, მე ვფიქრობ და ასე ვფიქრობთ ევროპულ საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი, რომ ამას აქვს შემდეგ გარკვეულწილად რაღაც კატალიზატორის ეფექტი, რაც უფრო გამოჩნდება რეიტინგი და დინამიკაში ზრდა დაფიქსირდება, ეს ბევრი ადამიანისთვის ხდება საინტერესო, რომელიც დღეს და ამაზე ხშირად გვქონდა საუბრები, კი ბევრს წორს ლაპარაკობთ რაღაცა, მაგრამ რეიტინგს რაღაცა მოუხერხეთ, იმიტომ ჩემი ხმარო არ დაიკარგოს. ეს შიშე ბუნებრივად არსებობს საზოგადოებაში და სწორედ ამ შიშების პრევენცია იქნება გაზაფხულში ჩვენი რეიტინგი, როდესაც მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ 3%-ზე 3% ამდე მინიმუმ გვექნება 20. მაშინ ეს ამიშნავს, რომ თქვენ დამოუკიდებლად შეძლებთ გამოკვლევას. პრაიმერისზე როცა ვნახე პარტიის გვერდზე, როგორ უნდა შედგეს სია და ეს იქნება შიდა პრაიმერიზე, იქ გაქვთ ასევე ალბათობა ტექნიკური ალიანსის, რომ ეს სია დარჩება უცვლელი, თუ თქვათ არ არის, ხედავთ რომ არ არის იმ ხელაზრდა, რაზეც ჰქონდათ გათვლა. შეგძლიათ თქმა, ვინ შეიძლება იგულისხმებოდეს ამ ტექნიკურ ალიანსში, თუ მაინც მიდის პარტია ასეთ თუ მივიდა ჰიპოთეტიკურად? ბარიერი არის შინაარსთან ახლოს, ვინ არის? Ну, პრაიმერიზის განაცხადში ეს ჩავწერეთ, რადგანაც პრაიმერიზს თუ ჩავატარებთ, მაშინ ამორჩეველმა, ჩვენმა ამორჩეველმა უნდა იცოდეს, რომ თეორიულად შესაძლებელია რაღაც კონსტელაცია მოხდეს ისეთი და მათი ხმები პრაიმერიში პროპორციულად იქნება აი ამ, ხო, აი ამ რაღაც გამსხვილება თუ ერთობაშიც გათვალისწინებული, მხოლოდ ამიტომ ჩავწერე და არა იმიტომ, რომ ჩვენ ხა უკვე ფიქრობთ, რომ ეს გარდაუვალია გაზაფხულზე ვიღაცას ერთად დაწერო. მარტივი მოთხოვნა გვაქვს. პირველი, ჩემი და მე როგორც უყურებ, უნდა ვხედავდეს საჭიროებას გამსხვილებს. ანუ მე თუ ვხედავ იმ თუ ვაფასებ სიტუაციას ისე, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი 30-40-50 ათასი ხმით, რომელიც შეიძლება დაიკარგოს გაზაფხულზე, შეიძლება ჩემი რეიტინგი იყოს 60000 ხმა, ანუ 3% და ეს შეიძლება დაიკარგოს და ამიტომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ვერ შეიცვლება, მაშინ გამსხვილების საჭიროება უფრო გამოჩნდება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ავტოკრატული რეჟიმი შეიძლება მხოლოდ მაშინ დამარცხდეს, როდესაც მას ძალიან დიდი ძალა უპირისპირდება. ანუ 50000 ხმით არც ერთი ავტოკრატი არჩევნებს არ წააგებს დედამიწის ზურგზე, არც საუგია და არასდროს არ წააგებს. თუ ისე 48-52% იქნა სხვაობა, იაგებენ დემოკრატები ფინეთში არჩევნებს და მიდიან და ეხა ფინალი დემოკრატი თუა ბიძინა ივანიშვილი რას ვერჩით მაშინ და მეორე მნიშვნელოვანი ღირებულებითი ნაწილი რაც არის ანუ
nebismeri partii შეიძლება იყოს ეხა ნაციონალური მოძრაობა უბრალოდ პარტია და წარავდი ხომ მაგათაც შეიძლება თუ არ იყოს ეს ლელო რომლის ბოლო ინიციატივებსაც გიგაბოკერია პოპულისტური უწოდა შეიძლება იყოს პოლიტიკა მაინტერესებს ძალიან დიდი ხანი და ჩემი პარტიის მიღმა სხვა პარტიებსაც ვაკვირდები ამ პარტიებში თვითონ პოლიტიკოსებსაც ვაკვირდები იმიტომ ძალიან ბევრი პარტია შეიძლება არ მომწოდეს მაგრამ ღირსეული ადამიანები შევამჩნია რომელსაც რაღაც შინაარსობრივით ახმედრო აი ლელოს ვაკვირდები და ვერ გავიგე რა პარტია გესმით ანუ ამდენი წლის განმავლობაში შეიძლება მე ხა თაზო დათუნას ჩვენთან ერთად რომ დავჯდე სტუდიაში ძალიან ბევრი თემასთან ერთად შეიძლება 90% მქონდეს სრული თანხვედრა და ანუ ხვდებოდე რომ თაზოსთან ერთად მე შევძლებ ბევრი თემასთან დაკავშირებით მუშაობას მაგრამ პარტია არ ვიცი როგორი პარტია ანუ ვერ ვაფასებ მე მარცხენია მე მარცხენია პოპულისტი არა პოპულისტი და არ ვიცი ჩვენ შინაარსობა არ ვიცი ანუ ძირები რომ ნებისმიერი პარტია რომელიც იტყვის რომ გამოვა რომ ჩვენ გვინდა სისტემური გადატვირთვა ქართული პოლიტიკის ჩვენ ბიძინა ივანიშვილი ჩანაცვლება მარტო იმიტომ კი არ გვინდა რომ ბიძინა ივანიშვილი არ მოწოდეს მისი რუსული უკვე დღეს შეგიძლიათ რომ დაასახელოთ პოტენციურად არსებობენ ასეთი მოთამაშები ესე არ ვიცი ხომ თუნდაც იგივე ზურა ჯაფარიც ხო მაგალითად სადაც მე მაქვს გამოცდილება ზურასთან მუშაობის ხო ბევრ ადამიანს ვიცნობ ჩვენს ნორმალურ ურთიერთობა გვაქვს დღესაც და მე ვიცი რომ რიგ საკითხებში ჩვენ გვექნება თანხვედრა და ამას გავიტან თქვა უპრობლემო ჩვენ უნდა შევთანხმდეთ უბრალოდ იმ მოცემულობაზე როგორი საქართველო არ გვინდა და როგორი საქართველო გვინდა და თუ აქ ცხადად არ დასახელდება ის რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მარტო იმიტომ კი არა ვართ რომ ბიძინა ივანიშვილია და იმის უფლებას აძლევს თავს რისი უფლებას დღეს ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს აი ამ პრიზმაში თუ შევხედავთ ამას და აქეთ ამხარე ვისთან ერთადაც კოალიცია შეიძლება შევიდეთ ბიძინა ივანიშვილის მსგავსი ინტერესები ქონდეს მაგრამ ჩვენ ამაზე არ ვლაპარაკობთ იმიტომ დღეს ამის დრო არ არის აი ესე ვთვლით ჩემი პარტნიორი ვერ იქნება მირჩევნია მარტო გავიდე. სადაც გვექნება ღირებულები თანხვედრა და სადაც იტყვიან ადამიანები, რომ კარგი, რაც 30 წლის განმავლობაში არასწორად გაკეთდა, ჩვენ საზოგადოებრივი შეთანხმება და რაღაცებს ვერ მივახციეთ, მოდი ვიმუშაოთ ამაზე. მოვასწრებთ 8 თვეში, ხო კარგი. თუ არა და წელიწადნახევარში მოვასწრებთ. ესეთი ძალები, როგორც კი გამოჩნდება, მათ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობაზე კითხავთ მოკლედ პროცესი, რაც იქ ხდებოდა, რომელსაც ოცნებამთ, რომ პოპკორნით აკვირდება, საერთო ოპოზიციურ ველზე ზოგადად გავლენას ახდენს თუ არა, თუ ეს სულ ერთი უნდა იყოს. არა, გავლენა ენას ახდენს რა თქმა უნდა უდაოდ, იმიტომ ის აშკარავებს ზუსტად იმ სისტემურ პრობლემებს, რომლებიც არის ქართულ პოლიტიკაში და მე ვფიქრობ, ქართული ოცნება ამ პროცესს პოპკორნით არ უყურებს. პირიქით, ქართული ოცნებას ეს პროცესი არ აწყობს, იმიტომ სადაც მოხდება დისკუსია იმის შესახებ, რა არის სამართლებრივ სახელმწიფოში მისაღები, დემოკრატიული და ასე შემდეგ, იქ ქართული ოცნება ყოველთვის წააგებს თუ ოპოზიციურ ველზე ესეთი დისკუსია დაიწყება და ამ დისკუსიის საშუალებას გვაძლევს პროცესი რომელიც დაიწყო ნაციონალურ მოძრაობაში და კარგია ნაციონალურ მოძრაობა დასუსტება ამ პროცესის შედეგად ან წინასწარ შეიძლება თქვა რომ დასუსტება და ყველაფერი რაც ასუსტებს ნაციონალურ მოძრაობას რომელიც არ არის დემოკრატიული და პროევროპული და პროქართული პარტია ის არის უბრალოდ ძალაუფლების სურვილის ირგვლივ შეპყრობილი ადამიანების ერთობა, ესე შევაფასებდი, თუ ესეთი პარტია, როგორც მტრის ხატი ქართული ოცნებისთვის, დასუსტება, ეს ასუსტებს ავტომატურად ქართულ ოცნებას და აძლევს დემოკრატიულ ალტერნატივას შანსს საერთო ღირებულებებს ირგვლივ კონსოლიდირდეს და მიაღწიოს იმ ცვლილებას, რომელიც აუცილებელია ჩვენი ქვეყნის ტრანსფორმაციისთვის. ატბატენკო კირთაძე, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.